Por el momento ya, ¿no? Tú, business situaciones, ahora no da azúcar, política, estrategia, ulituaria, agasal, Strategiulia, tu სახელმწიფოს ანაგლი სპორტი არის სახელმწიფოს, ესე ვთქვათ, ბიზნესი კი მართავ, რა სახელმწიფოს სიმდიდრე, თავდაცვის უნარიანობის გაუმჯობესება, ან სტრატეგიული რაღაცა, ან მომავლის, მაშინ სახელმწიფო თუ შენ სახელმწიფოს სჭირდება, ეს სახელმწიფოს უნდა იყოს პასუხისმგებელი და თუ სახელმწიფოს არ სჭირდება და მხოლოდ როგორც ბიზნეს უყურებს, მაშინ ბიზნესი უნდა იყოს პასუხისმგებელი.